სად არის რა ამდენი ხანი ესეც კიდე რა. ვიცი ეხლა ისე თუ ხარ ხომ მდგომარეობაში ვარ და ვიცი. ძალიან ძნელი. ხოდა ხარ ამდენი ხანი. სადაც ვარ? ეხლა ფარდა აეხდება ყველაფერს. შენ გაიხარე ოთარი. მიდი ახადე მე. მორჩით ეხლა შერლოკ ჰომსობას და მაიმუნობას. იცით ეს რა არის? რა? სტრაფ მარჭვი. უკეთდება მონიტორს. და ყველაფერს ფარდა აეხდება. დაცვასთან გადავედი. შეგეძე? გადავედი დაცვასთან და კამერის ჩანაწერები, კამერები ხო დავაყენეთ? აა ეს სტრაფ მარჭი იყო შეჭული კამერაში? კამერა დაცვასთან. დაცვასთან? გამარჭი ეგ სტრაფ მარჭი და მოიტანე აქ სტრაფ მარჭი და შევდი. დიახ, ხროზეში. კარგით, კარგით, ეხლა რა რა. ეხლა აეხდება ყველაფერს ფარდა. მე რა საჭირო? მე რა ფიქრობდი თუ სტრაფ? მე რა საჭიროა? გაჩერდი. ერთი წუთი. როგორიც არ უნდა იყოს ადამიანია და უნდა მიყარდე. ვარდივი გოგოს ადამიანში და აგდებ თუ ხერხულ მდგომარეობაში. ბაბი, როგორ გიყარდ მშალებში? ოფ, გაჩუმდით ორივე. შეარჭე დროზე. რა არის? ხო არა გაქვს პრობლემა. შეარჭე ინფორმაცია. აი, რას ვიფიქრებდი თუ სტრაფ მარჭი გადაგვარჩენდა? შეარჭე სტრაფ მარჭი. ეხლა უყურეთ ყურადღები. რა უნდა იყოს მიყვარს? აჰა. აბა, აი ადამიანია, ვინც არ უნდა იყოს. გაჩვენეთ. დაიწყო, დაიწყო, შეხედე. რარარა. რარარა. რა. ე. რა. თათული. რა. მოიცადე. აა. ერთი წუთი მაცადე ისა. აა. ჩემი ბეჭედი. აა, გეჩვენება ერთი რა ბეჭედი. არა, ერთი წუთი მოიცადე, ძალიან მიყვარს ის ბეჭედი სულთან და მაგას. არ გეკეთა ალბათ. როგორ არ მეკეთა? მეკეთა. აა, შეხედე შენ თავს რა გეკეთა? რა მეკეთა? მეკეთა, გეფიცები აი ბეჭედი მეკეთა. ეხა როცა ყავდი აქ ხარ შეგივარდა. წვინავს, წვიალებს. აქ ხარ შეგივარდა, როცა ყავდი. მოდი ერთი. მოდი, მოდი ერთი წუთი რა. აქ რა ვიცი უცებ და გაჩერდი ერთი წუთისაც არეულია რას გავსაქაურობად არა აშჩიქაში ხوار ჩამივარდა და რასონი ამას რატო კითხულობდი ბიოლოგია მე არ კითხულობდი შენ გამოიტანე ჩქარჩქარა მოკვდა აქ ხوار შეგივარდა მოიცადე ერთი წუთი აქეთკენაც გავედი ცეკვის დროს და აი ვაი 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 არა არა არის ხის ქვეშ ხო არა არ გინდა მანდ ეხლა როგორ შევარდე ერთი წუთი რა აი მე თან წყალი ისე მიდი ხა წყალს მოდი მოდი მიწიე მოდი ეხლა მოდი ვაი მე წელი თან ხო იცი შარშა მარცხენა ფეხი ნერვისანთება მქონდა ვაი მე დედა ერთი წუთი არა მოიცადე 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 ეს აცი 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 არა ცოტა მიწიე კიდე კიდე გასწორე აი მე ვერ ვწე იყოს რა ერთი მოიცადე, აქეთ არ მიცე, აქეთ ცეკვავდი. მოდი ერთ წუთს, მოდი, მოდი. მოიცადე, ეს გრათმინდა აქ. მიდი, მიდი, მიდი. აჰა! აი, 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 ცეკვავდი მახსოვს. ხოდა. აი, მე ისე მიყვარს ეს ბეჭედი. მართლებს და მე ეს რო დამეკარგა ესე პარჭყავ რო. რა პარჭყავ? თითებს. აა, პარჭყავ უკვე? შენ რა გაგძურა? აი მე ვაიმე. შენ რა გაგძურა? გაგძურა რა მე? მე რა უნდა გამძრეს გოგო, მე ძინება ძალიან. აი მე რა დროს ძილი ადამიანო წამოდი სახლში. ხვალ გადაცემა გვაქვს ადექი. აი მე რა. ადექი, რადალი ასე. როგორ გინდა რო ადგე? რა როგორ გინდა როა? ეს იმის ბრალია, კიდე ერთი ჭიქა, კიდე ერთი ჭიქაო რო იძახდი რა. რა ხდება? ის ბოთლი სად არის? რომელი ბოთლი? რომელი? აი წითელი რო ეს ხაიმაში. წამოდი რა სახში წამოდი რა. ეს ბიჭებიც მოვლენ და რას იფიქრებენ? ის აი მე და ში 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 შეხურ გაგი. რა არის ეს ვინ დამიდო? შენ შემოიტანე ცეკვის. მე რა შემოვიტანე? მოიცადე ერთი წუთი. ვაიმე, ვაიმე რა. აი ეს ვინ არის? აი ბავშვები რო ქენდა. ვერდგები, ვერდგები. როგორ აგაკენო? ჩე ცოტა შეკავს მიეხმარე, ცოტა. თავი არ ამაკ. ვერდგე. ცოტა მიეხმარე, ცოტა ხაშები წილი ხარ, ხაშები წილი ხარ. ვერდგე როგორ დამარ? იყავი ხვალამდე აქ და ბიჭები აგაყენებენ. რა ბიჭე? მოდი კაცო, ესე ხო არ დაკტ, მოდი, ვაიმე როგორ დაისვარე. ესე როდის იყო შენი შრიდი? ვაიმე მე ხარ, ვაიმე, ვაიმე. ჭიქა აიღე, ჭიქა. ასე ვარ კარგად. გეხოცები რა, წამოდი. წამოდი ახლა, მოდი, ეს უხერხული. არა, იყოს. აშე ცოტა გვერდზე გააცურე. ხვალდილით მოვალთ დავალაგე. ერთი წოთი მაცად. ისინი. იცი რა. ბიჭები მაინც
აი მე ძალიან მე ვიღაც არ შემოვიდეს უხერ ეს ბოთლის კამი დივარ ერთი წუთი წადი რა არა მე კი წავალ მაგრამ ნახე ხვალ ბიჭები მოვლენ ბიჭები ხვალ ცოტა ადრე მოვიდეთ სანამ ბიჭები მოვლენ დილით ადრე მოვალთ დავალაგებთ წამოდი წამოდი რა გეხვეწები რა შენ ეს დავარტყი ვაიმე ვაიმე ის თან ვერც აქვს წამოდი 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 არა რას მეჭიდავები ვერ გავიდე ვერ გადიხარ ვერ გადიხარ რა გტკივა მერე მე გეხმარები ადამიანი ჰა ათუნო ამდენი დედუქცია და ის რა ქვია ბატონო თან დიახ ძალიან დიდი მადლობა რომ არა ეს სწრაფ მარჭვი დიახ ჩვენ ვერაფერს ვერ გავიგებდით აქ რა მოხდებოდა დიახ აქედა გამომდინარე გამოარჭვეთ ახლა ეს სწრაფ მარჭვი და დაუბრუნეთ ეს მარჭვი დაცვას როგორც იტყვით ბატონო შერლოკ როგორც იტყვით აი ეს ლოთები ესე ჯერ ეს ერთით კარგი ერთი სიტყვა მათქმევინეთ რაღაც მინდა გითხრათ და ყველა სიტყვის უფრო და ყველა საკუთარი ყველანი ადამიანები ვართ და ვის არ დაგვილევია და რა ვიცი შეიძლება თქვენც მოგიწიოთ ხვალდაზეგ დალევა და თქვენც არიცით შეიძლება არა მოგვიწევს აუცილებლად ხო მოგიწევს ჩვენ არ მოგვიწევს ხშირად მაგრამ რა მოხდა ხალხო რა ადამიანები ვართ ყველანი ძალიან მიყვარხართ ბაბიკო როგორ მიყვარხარ ხო იცი და როგორ გაფასებ რომ იცოდე რა ვიცი სულ შენს ხსენებაში ვარ აიმე პირველი ეხა რატო გამახსენდი პირველი შენ ხო იცი აი რაღაცა კრიზისულ სიტუაციაში ვიღაც ძალიან რო გიყვარს ხო სულ ის რო გახსენება სულ იმის ხმაგეს მისი იმის იმპერია იმის ყველაფერი ცემ გამა ბაბი ბაბი ვინ ვინ ბაბი ხო რა რა რაში ყოფილი ვარ გაიგე შენ არ ვარ რა ვინო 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 ბაბი აბა კიდე ვინო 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 ბაბა აი რაც გინდა გთხოვე გთხოვე რა გთხოვე გამეჭყვიანული მოიწონე რაც გინდა გთხოვე და ერთად ავალაგოთ თან ხუთნი ვარ უკვე და მალე ავაგდება ბაბი დატრიალდება გაპატიებთ ერთად ერთი პირობით ითხოვე რაც გინდა ბაბიკო აჰ უნდა გადმომყვეთ ჩემს პაპირიაში რა ხდება ხომ შვიდობა ჩაწერა რომ მოვრჩით წეღან აი ესე გამწარდი 6 საათი ფეხსები დეკი გელაგნოლიძე სკამზე იჯდა ეს კამხო ვერ გამოვაცარ ხო იცი? კი, ზისხოვიო მოუყვა. ვენები მაგ დაგლეჯილი, გელა. აი, სათოლებიანი ბიჭი როა, გელა. გელა. უცხინარი და რო გამოვიდა, ყველა რო გამოვიდა, შევედი დავლეწე ეს კამ. გელას ფორმე დარჩენია ტელეფონი, შემოbrunდა. შემოbrunდა და რა მოხდა? რა მოხდა მეთქი და? გოგოებითქო? ვინ გოგოა? გოგონებითქო? ვინ გოგოები? გოგონებითქო? აა, გიყვარვართ და კენგა გადმოვიდნე და ეს ხო იცი ახტაჯანა გოგოები მხიარულები, მაგრამ თამაში დაულეციათ მეთქი და ესე იგიო, რომ მოვბრუნდებიო, სანამ შემხვდებიან, გააკეთონო, თორე გადავაბო კიკინითო და მე ვთხარი, მე არ გადამახვენ. მე სამა კიკინა. მე არ გადამახვენ. მაგიტო ვიყავი ისე მოსული რაღაც. შემთხედათ იყავი იმასაც არ ხონდეს სწრაფ მარჭვი იქ. გელას არა მაგას აქ რამდენიმე ხო და ანუ რა რა ხო და მეც ახლა რო ძალიან გულწრფელად რო გითხრათ აი ხო იცი რო სიყვარულის მომენტი და რა თქვი რა რო აი სუროგები იქრება რა აი პირველი ვინ და თქვი ჩემი გოგოები და ჩვენ დავხტოდი ჩვენ დავხტოდი ამოდი ადექი შენ უთხარი და ჩვენ ახლა ჩვენ მოგეხმაროთ პირობა ხომ მომეცით თუ გინდათ რომ გაპატიოთ უნდა დამეხმაროთ ქართული ცხოვრებ ხელი ხელს ბანს ხო და ამიტომ წამოდით ორთავე პირსო თქვენ უბნებით რომ ეს კი ჩვენ ვქენით გავგიზდით გათხო იცი როგორ ვიცით ხოლმე დავლეთ ეგრე უთხარი დავლეთ და ეხლა დავალაგებთ წამოდით ქართული ხო კარგი მაინც იქით მიდიხართ გოგოებოდა სტრაფ მარჭვი რო დაცვას დაუტოვოთ 23-მა მადლობა გადმოგცეთ მერაბს აა მერაბს კი ბატონო მადლობა ამას ვინ დაალაგებს ამას იცი რა მიდი და დაალაგე, შენგან მაინც არ გამოვა დეტექტივი. მიდი და კარგად დაალაგე. მიდი, მიდი დაალაგე. რომ დაალაგებული, დაწკრიალებული და ხო შემოვალ, ყველაფერი იყოს დაწკრიალებული. წამოვალ, წამოვალ. ეს ბალიშიც გასწორეთ, აღარ წავიღებ. მოდი, მოდი, ვიცოდი მე რომ ეს ასე დამთავრდებოდა. მოდი დავალაგოთ ეხლა რომ ვიწყება მე გადაცემა და მოვა კოხი და ეხლა იმას უხსენი კიდე სტრაფ მარჭვი, საიდან არის და როგორ არის. მიდი.